ბოლომდე ვერ გავითვალეთ ცნებათი შენიშვნა, გარკვეული ფორმულირება შეცვალეთ, რომელიც ცოტა უფრო მეტ შესაძლებლობას იწევს თავრობას, რომ ინდივიდუალურად განიხილოს ასეთი დასახლების საკითხი. შეიძლება არ იყოს ზღვის დონიდან მაღალ სიმაღლე, მაგრამ შიდა დახრილობა იყოს მაღალი, მიგრაციული და სხვა მაჩვენებლები იყოს სუდი და შემდეგ. ჩვენ რეგიონებს ვერ ჩავსვათ, იმიტომ რომ მაშინ მთლიანობაში შეიძლება აღმოჩნდეს საქართველოს დასახლების ძალიან დიდი პროცენტი შეიძლება აღმოჩნდეს, რაც იყო კიდევ 97 წელს იზრდებოდა სია დასახლების და ცირდებოდა შეღავათები. შესაბამისი